ამათ მანქანებზე აირიოს, ყველამ ვიცით სად ცხოვრობენ. თითო სახლთან დადგეს, აი ესე სახალხო ჯგუფები, ისე რომ საერთოდ სახლიდან ვეღარ გამოდიოდნენ, ხვდები? კარგი აზრია, მე ერთ მინდოდა მოსამართლეებისთვის გამეკეთებინა. გიჟები მოძნე, გიჟები. რადიოს ხალხი არ მასმენს, რადიოს. როგორ ხარ? მოგვენა. ყველაზე მაგარ რაც სჭირდებოდა. თქვენ შეგიძლიათ გამოყვეთ რომელიმე გადაცემა? აი მე მინდოდა მეკითხა თვითონ შენ რომელი შეგიძლია გამოყვე? ჩემთვის პირადად ძალიან მაგარი იყო რობიკოსთან შეხვედრა. ქალბატონ ნონასთან შეხვედრა იყო ძალიან მაგარი, იმიტომ რომ საერთოდ აბსოლუტურად სხვა კუთხით გავიცანი და დავინახე ეს ბავშვია და არა ქალი, ვიდრე ესე ვთქვა, იმიტომ რომ ქალბატონი ნონა ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი ძალიან კარგი იყო ზაზა აბაშიძესთან და გუბაძისთან ერთად. არა, შარველის მერე ტურიკასთან და იმასთან ერთად იყო, მაგრამ აი თვითონ ის ზაზა და გუბაძი რო იყვნენ, ის იყო ძალიან მაგარი გადაცემა. ეს ხო დაიტოვე სამუდამოდ. ეს დავიტოვე, ამის ნოუ-ჰაუ შენია. ნოუ-ჰაუ ჩემი, კი. ჩემი ჩემ ჩემი საქართველო ვინმე თუ მხვდება, უცბად აი რამე თუ რაღაცა არ ნახი ვარ. რეიტურდები სადაგა ბიჭო მე რა გადააქციე? მე ახლა რას ჩვენთან არის რადიოში. რა არა, მე ახლა ვამბობ, თქვენ უნდა გახსნათ მუზეუმი, ვიღაცებს რომ მოაქვთ რაღაცები. ორ-შვიდ რო აი ესე ჩემი რეიტურდები უნდა გახსნათ. ესე იგი შენი აბობღვა აპინებდი რომ კიდე კაი ბევრმა არ ნახა ჩამოსულა, იმიტომ რომ ეს მაინც. არა, მაგრამ არა, რა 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 ის ისე მგონი რა, რა, რა. როგორ მახსენებ? ჩამოსულა. არ იცი რა, რა მესიჯები მოდის, ეგ იმ დღეზე მე შენ და გუბაზი რო გუბაზი რო ვიყავით ერთად, ხო? ესე იგი ეს იყო, აი არ ვიცი და წერენ რომ ზაზა და გუბაზი მოიყვანე ერთად, ზაზა და გუბაზი ერთად მოიყვანე. ქალი წერდა როგორც ჩანს სხვა თავის კოლეგა ქალებს. დედებო გააკვირდეთ ბავშვებს საქართველოს ისტორია მოისმინოთ. აი მე და გუბაზი რო ვლაპარაკობდით რაღაცაზე მაშინ. ეხლა აღარ დაგვირღვევთ. შემოქმედებით საუბარი რადიოსთან დაკავშირებით ხო აბა გამარჯი კიდე გეტყვი. აუცილებლად. გუდუ! გუდუ! აი როგორ მოწონს ისე მინდოდა დამეტყე ეს გუდუ არ გიჯდები. ეს რადიოს საინფორმაციოები გასულია უკვე? მომიდანე რადიო რა, მომიდანე. 5 წუთით გვია. აი ბოლოსკენ იყო ესეთ. შალვა რამიშვილმა არ დაწერა. ასეთი რამ პირველად არ ხდება. ამის მიზეზია ძმებო იასნი, აი მამაჯან, მიშასადმი ლიჩნი ნეპრიატნი. ლიჩნი ნეპრიატნი. ახალი ისეთი რა. უყურე. ია და რა, და რას იძახიან ამას რატო იძახის რომ გაგიჟდაო იძახიან? კარგი თუ იძახიან მაშინ გიჟი. ვა რა მაგიდა ვინ კაცო? Words are flowing out like endless rain into the paper cup. They slither wild, they fast, they slip away across the universe. Nothing gonna change my world. Nothing's gonna change my world.. მე ხო დოდო კუტუნიას ფანი ვიყავი თინეიჯერობაში. ერთი წუთით. Non ti ne suonare qui non da nessuno. Un amore grande, un amore. რამას გამაგიდე, ხულიგანის ზიანია მიხაილ. გუდუ გარები, გუდუ! ალო, გისმენთ? ჩემო ძმაო. ირაკლი კაკაბაძე, კაკაბაძე, როგორ ირაკლი კაკაბაძე. და 25-ში გვინდა რომ შენთან ერთად, ჩემო ბატონო, გავაკეთოთ აქცია, რა თქმა უნდა, შენ საქმეს შიგნით და აკეთებენ ბიჭები აქციას უნივერსიტეტთან, მუსიკალურ აქციას, სადაც გვინდა გამოვიტანოთ ირაკლი ჩარკვიანის ანტისაომარი სიმღერა, რომელიც მან სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე დაწერა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მისი, ასე ვთქვათ, საქართველოში ეს ინგლისურენოვანი სიმღერაა და ვერ მოხერხდა საქართველოში, ასე ვთქვათ, გავრცელება. რომ გავიგე ეს იდეა, რომ კავკასია საერთოდ შეიძლება არამილიტარისტულ ეს ზონად ერთადერთი ზონა მთელ მსოფლიოში თუ შეიძლება რომ იყოს არამილიტარისტული და ეს იყოს მხოლოდ და მხოლოდ ხელოვნების სფეროთი შემოფარგლული, ეს იქნება და აი ეს სტატუსი რომ მოვიპოვოთ საერთოდ არა მარტო საქართველომ, არამედ მთლიანად კავკასიამ, ეს იქნება მე მგონი ერთადერთი და ყველაზე უფრო სერიოზული განაცხადი მსოფლიოში და ეს ხომ ყველაზე გენიალური რაღაცა იქნება, ჩემო ბატონო. გამარჯობათ. თქვენ ერთ-ერთი კვირა გქონდათ განაცხადი ღამე, რომ დამირეკონ ამაღამ ოპონენტებმა, მაინტერესებს კრიტიკის მოსმენაო. დიახ. პირველი, აი რაც არ მომწონს თქვენ გადაცემაში, ეს არის აი ლანძღვა შეურაცხყოფების მიყენება, ნუ უკვე ნახევარი ქალაქი გაილანძღა თან. შეგიძლიათ რომ თვითონ ეს შეურაცხყოფა გამახსენოთ რომელი იყო? აი ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც თქვენ ლანძღავთ, მაგალითად. აი გივი, ეს შეურაცხყოფაა? ეხა არა, გივის რაც შეეხება თარგაბაძემ თქვენ გადაცემაზე რო თქვა ერთი წინადადება, ამაზე დიდი ამბავი ატყდა და შეურაცხყოფა. არა, საველი არის შეურაცხყოფა თუ რა არის შეურაცხყოფა? ნუ ვერ მიხსნით რომელ ფორმაზე გაქვთ ლაპარაკი. აი მაგალითად რა ფორმა არ მოგწონთ? მე არც თქვენი ყვირილი არ მომწონს, აი არ მომწონს ეს ადამიანებს ისე, აი ანუ ამიტომ ერთხელ დავიყვირეთ გივი, ორჯერ დავიყვირეთ, სამჯერ დავიყვირეთ, ნუ ყოველ ღამე ერთ ეგრე ხო გესმით ახლა რა? მაგას ყოველ ღამე არის ეს ძალიან კარგი. გივი! მოგწონთ ეხა? არ მომწონს. არა? გივი! ეხა? ერთხელ კიდე გააჟღერე, შენ შემოგევლე გივისა და მიხოს სახელი რა. აუცილებლად გივის პირულს დავიწყებ ცოტა ხანში. გავგიჟდი, იფიქრონ რომ გავგიჟდი, ყოველ შემთხვევაში ამას მაინც არ მოვაკლებ მათ რა. გივი! გივი მოდის გივი! გივი! ჰოი ჰოი და კიდევ ხმაურობ. ჰოი ჰოი და კიდევ ხმაურობ. ჰოი! ჰოი და კიდევ ხმაურობ.